გამარჯობა ძვირფასებო, ვირჩევთ სუპერ გმირებს, წავიდა. თორ, თორი კარგი იყო მესამეზე. კაპიტან ამერიკა მეორეზე. სპაიდერმენი ძალიან მიყვარდა, სპაიდერმენის ფილმები პირველზე. Catwoman კარგი იყო მერვეზე. ბეტმენი მეხუთეზე. არ ვიცი, ყველა მიყვარდა აქედან და ყველა მომწონდა, რომელისაც დავაყენო, არ ვიცი. შავი პანტერა, ეს არ მახსოვს სიმართლე გითხრათ. Iron Man მიყვარდა ესეც ძალიან. სუპერმენი, ბოდიში მეექვსეზე, სხვა ადგილი აღარა მაქვს. Scarlet Witch, არ მახსოვს ესეც საერთოდ და ბოლოს იქნება Wonder Woman, არც ეს არ მახსოვს. კარგი, მამაკაცები უფრო მახსოვდა პირველიდან მეხუთემდე, სხვა აი ეს არ მახსოვს საერთოდ. ბევრი ლაიქები და კომენტარები და კომენტარებში დაწერეთ თქვენი საყვარელი სუპერგმირი და 500 ლაიქის შემთხვევაში მეორე ნაწილი დროებით.